გამარჯობათ, პატივცემულ ჭადრაკის მოყვარულებო, ბრუნდებით რუბრიკით საუკეთესო სვლა. დღევანდელი ჩვენი რუბრიკის გმირი არის მილან ვიდმარ უფროსი. ეს იყო იუგოსლავიელი დიდოსტატი და არა მხოლოდ, ის არ იყო მხოლოდ მოჭადრაკე. მილან ვიდმარი იყო ასევე ელექტროტექნიკოსი, ფილოსოფოსი, მწერალი. მან სხვათა შორის დაამთავრა ვენის უმაღლესი ტექნიკური სასწავლებელი და მუშაობდა ლიუბლიანის უნივერსიტეტში. ამავე ქალაქში მან ჩაუყარა საფუძველი ელექტროტექნიკურ ინსტიტუტს, რომლის სახელსაც ის დღესაც ატარებს. სხვათა შორის მისი შვილიც მოჭადრაკე იყო, მასაც ასევე მილან ვიდმარი ერქვა. 1950 წელს ის გახდა საჭადრაკო ოლიმპიადის გამარჯვებულიც კი. მაგრამ მოდი დავუბრუნდეთ თვითონ მილან ვიდმარს. ასევე ის იყო 1958 წელს ლეგენდარული მატჩ ტურნირის მთავარი არბიტრი იყო. ვიდმარისთვის ჭადრაკი არ იყო ერთადერთი პროფესიაც კი არ იყო. შეიძლება ითქვას ის იყო საკმაოდ ძლიერი მოყვარული, მაგრამ დიდოსტატი, ასეც შეიძლება იყოს. მან მიიღო მონაწილეობა 40-მდე ტურნირში და საკმაოდ მაღალ ადგილებს იკავებდა, მათ შორის პირველ ადგილებსაც ინაწილებდა უძლიერეს დიდოსტატებთან ერთად. დღეს მილან ვიდმარის მეტოქე იქნება მაქს ეივე. ეს პარტია 1929 წლის კარლსბადის ტურნირში გაიმართა და ვიდმარის მეტოქე იყო მაქს ეივე, მეხუთე მსოფლიო ჩემპიონი. მაგრამ ამ პარტიაში ეივე დამარცხდა და მოდით ვნახოთ როგორ. ეივე თამაშობს შავებით, ეხა არის 33 სვლა, შავებმა ითამაშეს ლაზიერი F4 და მაქს ეივეს სურს, რომ ლაზიერი აშორით შამათი ჩაუსვას ვიდმარს. მაგრამ აქ გავაჩეროთ ვიდეო და დავფიქრდეთ, ჩვენ რას ვითამაშებდით ამ პოზიციაში. კარგით, თუ გამოიცანით ძალიან კარგი. ვნახოთ ეხა რა გააკეთა ვიდმარმა. ეტლი ერვა ქიში. ეტლი ერვის შემდეგ შავებს აქვთ ორი სვლა, ან უნდა ითამაშონ მეფე A7, ან ითამაშონ Q8. მოდით ვნახოთ რა იქნება მეფე A7-ზე. ეს ცუდი სვლა ლაზიერი D3-ის გამო. ქიშია და თან C2-ზე ეტლსაც აიყვანს თეთრები. მაშ ჩავაფაროთ Q8. აბა აქაც გავჩერდეთ და დავფიქრდეთ, როგორ გააგრძელებდით თქვენ შეტევას ვიდმარის ადგილას. კარგით, თუ გამოიცანით, კარგია, ეტლი იღებს F8 კუს, ქიში, ავიყვანოთ მეფით, ეტლი, მხედარი F5 ქიში, უკვე ლაზიერით, თქვათ მეფე G8, ეხა როგორ გავაგრძელოთ შეტევა. აბა აქაც გავჩერდეთ და დავფიქრდეთ, რას ითამაშებდით ვიდმარის ადგილას. დიახ, რა თქმა უნდა, ლაზიერი F8 ქიში, ისევ შევიტყუეთ მეფე F8-ზე, მეფე A7-ზე, რა თქმა უნდა, იქნება ლაზიერი G7 შამათი. ამიტომ ლაზიერი F8-ზე მეფემ უნდა მოკლას. და აქ ეტლი D8 არის ასეთი ლამაზი შამათი. მხედარი არ აძლევს E7 და G7 უჯრაზე ამოსვლის საშუალებას მეფეს, ეტლი უცხადებს ქიშს მერვე ჰორიზონტალიდან, საკუთარი პაიკი კი უშლის მეფეს ამოვიდეს მეშვიდე ჰორიზონტალზე. ძალიან ლამაზი კომბინაცია მილან ვიდმარის იუგოსლავიელი მოჭადრაკის შესრულებით. მე ამაზე გემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა კარგად.